შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. შენმა ცხოველმა შვილმა რას დაამსგავსა ჩემი შვილი? ნიკოლოზ! გამოიყვანე. მოდი დედიკო. ბიჭო. რა მანევე თავი ეხვეწები. ნუ და რა უნდა უქნა შვილო? რო გეუბნები. არ მინდა, მოდი აში გოგო. რა არის მამა? მე არის რომ მეძახდი? მოიხანე ცოტა გოგო. არ მინდა. აუ, მე უფრო არ მინდა. ძალიან სიმპათიური არის რომ არის ისის. ჯულიეტა! ოე! რა არის ბიჭო რა გაბღავლებ შეახვარო კაცო შენა. მაგრად მიყვარხარ ჯულიეტა. მეც და კოცნის საშუალება რომ მქონდეს ქვედა ყბა ჩამოგიღებდი მე. ინტერნეტი გამითიშეს, ესენი ვერ არიან. აუ, კაბელი ყოფილა გაწყვეტილი. აუ, ამას რა გააკეთებს თო? აა, გამარჯობა. აუ, რა ჯიგრები ხართ რომ მალე მოხვედრი. დიახ, მე ძველი ქსელებიდან სწორედ მოვედი, ხო? დიახ, დავრეკე და გაფუჭდა რა და კაბელია ჩემი აზრით გაწყვეტილი. აჰა, დიახ, აშკარად კაბელია გაწყვეტილი. შევავსებ ამ ოქმს, ყველაფერს დავაფიქსირებ და სამ სამუშაო დღეში იქნება პასუხი. რატო გაფუჭნები დაჭიმული? რა შეასაქმე? ქალბატონო. ესე გტკივა? კი, დედა, მტკივა რომ მიხანა. აი ესე. ეგრე ეტკინება ქალბატონო. აი ეს მხარი აქვს გამოსაცვლელი ბავშვს. რა ხდება მას? სარკესთან დავდე მამა ფქვილი რა, ესეთ პაკეტში რა, ხო და აღარ დევს და სად არის მამიკო? მე ხო ისინი მეოვესება ტორტიკები და რაღაცეები, ეკლერები და იმისთვის რომ ნამცხრისთვის რო კექსები რო გავაკეთო და უცებ რომ მივითვამ. ჩვენი კარნული ნომერი გავუშვათ. აი ეს დავიწყოთ? ყარღანებიდან გნოლი აფრინდა ყაბარდა სველი გადაიარა ისევ აღზექი მუხრანი. შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე.